საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა ქალაქ პაპეეტეში ყოფნისას განაცხადა, რომ სახელმწიფოს საფრანგეთის პოლინეზიის ვალი ჰქონდა 1996 წლამდე წყნარ ოკეანეში ბირთვული ცდების ჩატარების გამო. პრეზიდენტმა ისაუბრა 200 ბირთვულ ცდაზე, რომლებსაც საფრანგეთი 30 წლის განმავლობაში ატარებდა. დღეს მინდა სიჩუმე დავარღვიო და სიმართლე ვთქვა. თელმა მსოფლიომ უნდა იცოდეს, რა მოხდა ზუსტად. რა იცოდა საზოგადოებამ და რა ვიცით ახლა. ჩვენ ბევრი გავეცით, ხალხსაც გადაუხადეთ. თუმცა ჩვენ ყველა დაზარალებულისთვის კომპენსაცია არ გაგვიწია. ერთ საათიან გამოსვლაში პრეზიდენტს არ უხსენებია სიტყვა პატიება. რაც შეეხება დაზარალებულების კომპენსაციას, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა ელის, პრეზიდენტმა მაკრონმა განაცხადა, რომ მისი პრეზიდენტობის დროს 187 საქმე უკვე დასრულდა. საფრანგეთის პოლინეზიაში ჩატარებული ცდებისას დაახლოებით 110,000 ადამიანი, ფაქტობრივად არქიპელაგების მთელი მოსახლეობა, რადიოაქტიური დასხივების საფრთხის წინაშე აღმოჩნდა.